ეხლა რაც შეეხება სახელს ეკლიფსი, საიდან მოიტანეს და რატო დაარქვეს ეკლიფსი? ეკლიფსი, როგორც ვიცით, ინგლისურიდან რო გადმოვთარგმნოთ ქართულად, ნიშნავს მზის დაბნელებას. მზის დაბნელებას, ხო. მაგრამ მზის დაბნელებასთან კავშირში არ არის და რატომღაც არის ცხენთან კავშირში. ამერიკა, ცხენი, ხო. მუსტანგი. მე-18 საუკუნის მიწურულს არანაირი მუსტანგი რა. არა, მუსტანგი ეს ცხენზე ვახსენე. მე-18 საუკუნის მიწურულს, ხო? კონკრეტული ციფრი რო ვთქვათ, 1761 წელს დაიბადა ეგ ცხენი. 1 აპრილს თან, რომელიც რო დაემთხვა მზის დაბნელებას. და და მაგიტომ დაარქვეს ეკლიფსი მაგ ცხენს. და ჩემპიონატზე 18-ვე იმაში გაიმარჯვა. ნომინაცია თუ შეჯიბრში? ნომინაციაში რა 18-ვე შეჯიბრში. შეჯიბრებში. ხო, ჩემპიონატი რო იყო 18 ეტაპად მიდიოდა და 18-ვეში გაიმარჯვა მაგ ცხენმა. და მაგ ცხენის საპატივსაცემოდ დაარქვეს ეკლიფსი მანქანას. მანქანას.